თავდაცვის მინისტრის შემდეგ გენშტაბის ახალი ხელმძღვანელი დღეს პრეზიდენტმა წარადგინა. ირაკლი ძნელაძის კანდიდატურა ალასანიასა და სააკაშვილს შორის მიმდინარე ორთვიანი კონსულტაციების შედეგად შეირჩა. თუმცა ვრცელდება ვერსია, რომ ის გარდამავალი პერიოდისთვის, შერჩეული დროებითი კადრია. პოლკოვნიკი ძნელაძე შეიარაღებულ ძალებში 20 წელი ამსახურებს. ბოლო პერიოდში ის უკრაინაში, მოლდოვასა და ბელორუსში საქართველოს თავდაცვის ატაშე იყო. და ჩვენი ქვეყნი უნდა როგორც გენშტაბის ამ სიტუაციაში, როცა ჩვენ ყველანი ვცდილობთ, რომ სოლიდური გაგრძელება ქონოდა იმ საქმიანობას, რომელიც გენშტაბშია, ბატონ ირაკლი არის იდეალური კანდიდატურა და მე მივიღე გადაწყვეტილება სერიოზული ფიქრის შემდეგ, რომ სწორედ ის წარმოგვიდგინა ამ თანამდებობაზე. მიუხედავად პრემიერ-მინისტრი ივანიშვილის მთავრობის და ოპოზიციის განსხვავებული პოზიციებისა რიგ საკითხებზე, ქართული არმია, ქართული ჯარი არის ის, რასაც ორივე პოლიტიკური ძალა აფასებს, სიამაყით აფასებს და აუცილებლად ერთობლივად მოულით.